ეს არის ერთ-ერთი სამოქალაქო თავდაცვის თავში საფარი. ნომერი 424. ვიდრე ამ კონკრეტულ თავშესაფრამდე მოვიდოდით, იყო უამრავი სხვა თავშესაფარი, რომელსაც ერთი რამ აერთიანებს. პირველი ჰერმეტული კარები და ჰერმოწოდებელი მილი. ო, ნახე, აი ძალიან ცუდ მდგომარეობაშია რა. ესეც გაქოვებულია უკვე, ანუ ვერ მოძრაობს, ეს საერთოდ გაჭედილია. ოი, შოკი არის. მათგან ყველა მიტოვებული, დაბინძურებული და გაძარცვულია. მამას ეს მომძრალი აქვს ორივე, ჩამკეტი ქვედა. Nu am nici cât aghgena ce îți leba. Este speurat că ar trebui mereu băși a vidre gare. Am as tit mișan ki să ertot ara cu stan sota. Tornica cu ets lebia urbanul imclevaria. Mi se scoșat pilisi șesa hem. Schoada schoa legende bisatu mite bismos menam gaucina surwili. Ola peri moeculia. Ahmacina ahali taușe sa prebi de tanda tanes mi sa guaral hoba ce am alipta. Hanna Havelat Mobile, pe Ola Pesta, Shadihar, Zalian, Tit sihrumeși mițis cuș, da, hotel birou, canasca ne gamos asoli, s-a dat randei mi kilometri sub canca magram, am dros indenat titia, este emoția, da, indenat pe nieri, haro, oul optum dat erta halni, uțin perioadi, dar o, este polna e șiș sparos. Ormozda, tita, nascat sa unde și izleba, da, e tio sac, tu ventilația sot amovați esrigeut. Ai mila bizgat menda tunda ce mama vali. Hai sa idana ce mama displiu sa ma secne baram de nimes cu amilit, ikit hares. Ai da kide ai nahet, mi ore gasa stuali, da zana didi hermetul care via. Anu, ce ni si ujete bis istoria și goni cola za didi era zguina haos. Შეიძლება ითქვას, რომ დღეს ის ურბანულ მკვლევართაგან ერთადერთია, ვინც ქვეყნის მასშტაბით არსებული მიწისქვეშა თავშესაფრების მოვლა პატრონობა იტვირთა. Გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი არ ყოფილიყო მხოლოდ ჩვენთვის. ეს საქმე გვეკეთებინა საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის. ახლა ის თბილისის ერთ-ერთ ბუნკერს თავის მეგობრებთან ერთად დეტალურად ათვალიერებს. Ჩამოდივართ, ვაფასებთ ობიექტს, ვასუფთავებთ, ვნახულობთ როგორ მდგომარეობა შე თუნდაც ჰერმეტული კარებები, ვენტილაცია და ასე შემდეგ, რამდენად დაცულია თავშესაფარი, შეიძლება არის ობიექტები, სადაც უბრალოდ ეს ჭერის ზედაპირი ჩამოწეულია და არანაირი აზრი არ აქვს ადამიანის ჩაყვანას, ანუ მსგავს ობიექტი ადამიანს ვერ ჩაიყვანო, უფრო სათხშემცვლელია მისთვის. აი ამის შემდეგ ჩვენ უკვე გვექნება სავარაუდოდ, შეიძლება იყოს ნებართვა, რომ ჩავკეტოთ მსგავსი ობიექტი და მოხდეს მისი მონიტორინგი, შემოწევა კვირაში რამდენჯერმე, რო ხوار გაიძარცვა და ასე შემდეგ. და ეს უკვე მე უკვე გასაჯაროვდება, ნელა ხალხში უნდა ჩამოყალიბდეს ის, რომ მსგავსი ობიექტები არ არის არც გასაძარცვი, არც გასატეხი და მით უმეტეს არ უნდა ხდებოდეს ვანდალიზმის ფაქტები, თუნდაც კედლების ხატვა, ნიუთების მოპარვა, მილების დახსნა. ეს ყველაფერი უფრო ძირითადად მოხდა 90-იან წლებში, როდესაც მასიურად გაიძარცვა მთელ საქართველოში ეს თავშესაფრები. ვიყავით 4, დღეს ვართ 20 და გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენი ეს რაღაც დროს ჰობი დღეს უკვე ხალხს და სახელმწიფოს მოახმაროთ, ასე თავარია. და ზუსტად ამის შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა მოხალისეთა ორგანიზაცია შილდი, რომელიც არა მარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში ესწრება მსგავსი ობიექტების მოძებნას, დასუფთავებას და იმას, რომ დაუბრუნდეს ეს თავშესაფრები თავის ძველ საქმეს და რეალურად ხალხმა გამოიყენოს იმ მიზნით, რის გამოც ეს აშენდა. ნუ ღმერთმა გვაშოროს, რომ დაგვჭირდეს ამ მიზნით მისი გამოყენება, მაგრამ სულ არაფერს ჯობია, რომ იყოს და ასრულებდეს თავის მოვალეობას. Თავარი მიზანია თავის დროზე გაძარცვული, დაზიანებული და მიტოვებული მიწისქვეშა თავშესაფრები დაასუფთავონ და გამოსაყენებლად ვარგისი გახადონ. რო ავიღოთ, ორივე ჰერმეტული კარებია. Საკმაოდ მძიმე და მოხსნილი აქვს, შეიძლება წასაღებად ჰქონდათ გამზადებული და თავისუფლად დაიკიდება აქ. Უცბად ჩავიძირე ამ ყველაფერში მეც თოკოსთან ერთად და ამაყივარ ძალიან, რომ უბრალოდ ინტერესით დაწყებული ორგანიზაციამდე და მართლა სერიოზულ საქმემდე მივიდა ეს ყველაფერი. Რაც სახელი დაერქვა უკვე. Მოყვარულები აღარ ვართ, რაღაც მნიშვნელობას ვაკეთებთ.
Martalia Mohaliseta organizației Ahalgazrda Ceurebiat Snubiere Benrar Tulsak Mesmokides Helip Tumca, Isini Didi entuziasmita de șemartevite Gidebian Taviant Ahalsak Mianabastam și Dovebenimetrom, Mamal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